Grandiozuli pasta kleba East End-ში, Tbilisi-ში Mickevichis kuchaze mdebare stomatologiuri klinika patsientebs qvelaze dabal pasebsa da umaglesi kharisxis momsakhurebas tavazobs. Tavazobt momsakhurebas 2011 წლიდან, ჩვენ დავიწყეთ სულ პირველად კახეთში, გურჯაანის რაიონში, შემდეგ უკვე 2012 წელს გავხსენით Tbilisi-ის მასშტაბით ფილიალები, დღეს უკვე ფლობთ 3 ფილიალს. Და ვემსახურებით პაციენტებს განსაკუთრებით დაბალ ფასში, რაც მოიცავს ფიქსირებულ თანხებს, ანუ 9-დან 28 ერთეულამდე მეტალოკერამიკის კბილებს 499 ლარად, ვალპლასტის პროტეზი, რომელიც გახლავთ რბილი პროტეზი, დღეიდან უკვე ძალაში შედის განსაკუთრებით დაბალ ფასში, მხოლოდ 250 ლარში, რომელიც აქამდე ხირდა 600 ლარი. Ასევე გვაქვს ცირკონოკერამიკა, რომელიც დღეს უკვე ჰოლივუდის ხიმილად წოდებული არის. Შემოსული არის ეს ჩვენს კლინიკაში და ჩვენს კლინიკაში ხდება მხოლოდ 120 ლარად ამ ერთი ერთეულის მომსახურება. Ჩვენ ხარისხზე ვართ პასუხისგებლები. Არის ევროპული ხარისხი, შემოდის სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩვენთან პროდუქცია და შესაბამისად ნებისმიერ ჩვენს შესრულებულ სამუშაოზე ვართ პასუხისგებლები. Ჩვენთან ხარისხის მიხედვით პაციენტი არასდროს არ არის უკმაყოფილო. როდესაც ჩვენ პირველად გამოვაცხადეთ აქცია, მქონდა მხოლოდ 100 პაციენტზე გათვლილი, მაგრამ ჩვენ მივიღეთ 700 პაციენტამდე. ეს გახლავთ პირველი ოთახი სამუშაო. Ეს გახლავთ ჩვენი კლინიკის მეორე სამუშაო ოთახი. როგორც ხედავთ, ყოველთვის არიან პაციენტები. Ეს გახლავთ უკვე VIP ოთახი, სადაც, ნუ, რა თქმა უნდა, თანხის დამატებით ხდება ამ ოთახში მომსახურება. Ამ ოთახში გარდა იმისა, რომ VIP მომსახურება არის, დროსთან დაკავშირებითაც არის უპირატესობა პაციენტებთან მიმართებაში. Ჩვენ შეგვიძლია შევიხედოთ ახლა ჩვენს VIP ოთახში. აგერ მიმდინარეობს მომსახურება, ქალბატონი ირმა ჩანაძე გახლავთ თერაპევტი. Კლინიკა აღჭურულია ევროპული დონის სტერილიზაციის აპარატურითა და სტომატოლოგიური დანადგარებით. Გამოცდილი და მაღალკვალიფიციური სპეციალისტები მკურნალობის პროცესში უახლეს ტექნოლოგიებს იყენებენ. კლინიკაში დიდი ყურადღება ეთმობა სტერილურობის საკითხებს. პაციენტების ჯანმრთელობა და უსაფრთხოება კლინიკის პრიორიტეტული მიმართულებაა. Ჩვენ გვაქვს სპეციალური სასტერილიზაციო აპარატი, რომელიც არის ავტოკლავად წოდებული. Გახლავთ ძველი სტერილიზაცია, საკმაოდ მაღალფასიანი აპარატურა გახლავთ ეს, რომელიც გამორიცხავს აბსოლუტურად ყველა სახის ბაქტერიის არსებობას სიარაღიდან გადასვლის ნებისმიერ პაციენტზე. Ჩვენს კლინიკას აქვს საკუთარი სატექნიკო ლაბორატორია, ეხლა ჩვენ ვიმყოფებით საპროტეზო განყოფილებაში. ჩვენივე კლინიკა აწარმოებს როგორც პროტეზს, ასევე მეტალოკერამიკას. Მე ძალიან გმაყოფილი ვარ ამ კლინიკის მომსახურებით, თვითონ ექიმების კვალიფიკაციით. Რაიმე ესეთი სერიოზული პრობლემა პირისღულში მე არ მქონია, უბრალოდ ესთეტიური მიზნით მინდოდა, რომ ეკრანზე მიწევს ხშირად გამოჩენა და ქიმიური გათეთრება ჩავიტარე და მივიღე საკმაოდ კარგი რეზულტატი. ჩემმა კბილმა იცვალა 2-3 ტონით ფერი, თან სხვათა შორის ისეთ ფასებში, რომლებშიც სხვა კლინიკებში დაახლოებით შეიძლება 2 მაგი ფასიც კი შეიძლება და 3 მაგიც გადაიხადოთ. აი, ეს დენტვა გაგვიკეთა, ესეთი მომსა გამიკეთა მსგავსი ტიპის მომსახურება. Пациентებს ესტენტი დილის 10 საათიდან 22 საათამდე ემსახურება. ვისაც გსურთ ხარისხიანი სტომატოლოგიური მომსახურება და ჯანმრთელი ღიმილი ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად, მიმართეთ სტომატოლოგიურ კლინიკა ESTENT-ს.